გოშის სტომატოლოგიურ ცენტრ ევროდენტში თერაპიულ, ქირურგიულ, იმპლანტოლოგიურ, ორთოდონტიულ და ორთოპედიურ მომსახურებასთან ერთად შესაძლებელია ყბა სახის ქირურგიული და პლასტიკური ქირურგიული მომსახურების მიღება. ჩვენს კლინიკაში მოსული პაციენტი მას შემდეგ, რაც გაივლის კონსულტაციას თერაპიულ, ქირურგიულ, ორთოპედიულ, ორთოდონტიულ და ყბა სახის ქირურგიულს, ჩვენი კლინიკის კოლექტივი ერთობლივად წყვიტავთ იმის მიხედვით, რა შესაძლებელია პაციენტს. შეგვიძლია შევთავაზოთ კომპლექსური მკურნალობა. ჩვენს კლინიკაში ორ კვირაში ერთხელ ჩამოდის ორთოდონტი, რომელიც მუშაობს ბრეკეტებზე, პლასტიკურ ქირურგიაშიც მუშაობ პასახეზე. ნებისმიერი სირთულის ოპერაციები, იქნება ტრავმული, იქნება პლასტიკური, რაც კი შესაძლებელია სტაციონარის გარეშე, ან ნარკოზის გარეშე, ამბულატორულ პირობებში გაკეთდეს. ნებისმიერი სირთულის ოპერაციებს მიიღებთ მომსახურებას ჩვენს კლინიკაში. პლასტიკური ქირურგიის ნაწილს, რაც შეეხება, ჩვენს კლინიკაში კეთდება თვალის ქუთუთოების ბლეფაროპლასტიკა, ოტოპლასტიკა, ყურების პლასტიკა, ასევე მუშაობ აფთოსის ძაფებით სახის კორექციაზე, წარბის კორექცია, მყრიმალების, ღაბების კორექცია. Ну, რა თქმა უნდა, ინდივიდუალურად ჯობია, რომ პაციენტი მოვიდეს კონსულტაციაზე და ამის შემდეგ დაიგეგმოს, რა უკეთესია, ქირურგიული ჩარევა თუ ძაფებით კორექცია თუ. ჩვენთან ხდება ორთოდონტიული პრობლემების მოგვარება პაციენტებთან, რაც გულისხმობს ყვაკვილთა შეთანასონების გასწორებას, ცალკეული ყვილთა დგომის ანომალიების მოგვარებას. ეს ყველაფერი ხდება სხვადასხვა ტექნოლოგიებით. პაციენტები, რომლებიც მოდიან, უჩივიან ესთეტიურ დისკომფორტს, ასე ვთქვათ, უბრალოდ ორთოდონტი აღჩნევს იმ სხვა პრობლემებს, რომელიც უფრო მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, ვიდრე ის პრობლემა, რაც პაციენტს აწუხებს. ეს დიაგნოსტირება ხდება ჩვენთან, პაციენტი იღებს სრულ ინფორმაციას, რა პრობლემა აქვს, ასე ვთქვათ, იქიდან გამოიქიდეს მის გარდა, რაც თვითონ იცის და რას შედეგს უნდა ველოდოთ მომავალში, რას მოგცემს მისი, ასე ვთქვათ, პირისღრუ, რა საშუალებას მოგცემს რომ მივიღოთ. კლინიკა ევროდენტში ხელმისაწვდომია იმპლანტები ორი ევროპული ქვეყნიდან, შვეიცარიიდან და გერმანიიდან, რომელიც მაქსიმალურად გათვლილია ხარისხზე. გერმანული იმპლანტები, რომელიც ჩვენს კლინიკაში შეგიძლიათ მიიღოთ მომსახურება, არის ICX-ის ფირმის. ეს არის იმპლანტი, რომელიც გერმანიაში იწარმოება არამხოლოდ ექსპორტისთვის, არამედ არის ლიცენზირებული გერმანიაში, აქვს თავისი პასპორტი და აპრობირებულია ევროპის ყველა ქვეყანაში. ჩვენ, როდესაც ვსვავთ იმპლანტს, პაციენტს ვაძლევთ პასპორტს, მაგალითად ემიგრანტებისთვის საკმაოდ მოსახერხებელია, შესაძლებელია გაიკეთონ იმპლანტები და შემდეგ ამ თავისი ნომრით და პასპორტით ნებისმიერ ევროპის ქვეყანაში ამ გერმანულ იმპლანტზე შეუძლიათ უკვე გვირგვინების გაკეთება. არსებობს იმპლანტები, რომლებიც იწარმოება გერმანიაში, მაგრამ არის მხოლოდ ექსპორტისთვის და არ აქვს ლიცენზია გერმანიაში და განსხვავება ეს არის ზუსტად სხვა გერმანული იმპლანტებისგან, რომ ნებისმიერგან შეუძლიათ დაისრულონ ჩვენთან ჩასმული იმპლანტები. ასევე იმპლანტაციის დროს მოსახერხებელია ის, რომ 4-დან 6 თვემდე სჭირდება გაძვალება იმპლანტს და ძირითადად ემიგრანტებზე მინდა გავაკეთო აქცენტი, რომ პირველ ვიზიტზე შეუძლიათ ჩაისვან იმპლანტი, მხოლოდ იმპლანტი, ქირურგიული ნაწილი და 4 თვის ან 6 თვის მერე, ეს მინიმუმი არის, თორემ შესაძლებელია 1 წლის მერეც ან გარკვეული პერიოდის მერეც რომ დაბრუნდებიან, გაიკეთონ გვირგვინები. ამ პერიოდში შეუძლიათ იხმარონ მოსახსნელი პროტეზები დროებითი გამოყენებისთვის, არანაირად არ უშლის ხელს იმპლანტს და უკბილოდ არ იგლის პაციენტი. გარდა მოზრდილებისა, ევროდენტში ნებისმიერი სახის სტომატოლოგიურ მომსახურებას გაუწევენ ბავშვებსაც. 21 საუკუნის პრობლემაა თანკბილის დარღვევა, რაც გამოწვეულია კბილების უფრო სწრაფად ამოსვლა და კბის ძვლის შენელებული განვითარება, რაც იწვევს იმას, რომ სრული კბილთა მწკრივი ვეღარ ეტევა ფიზიკურად კბის ძვალში. ამიტომ ხდება კბილების არასწორი მდებარეობა, ჩარჩენა, რეტენციული კბილები, რაც განსაკუთრებით სიბრძნის კბილებს, რომელიც ახით მერვე კბილების დაწოლა, ასე ვთქვათ, ჰორიზონტალურ მდგომარეობაში. ამ შემთხვევაში აუცილებელი ჩარევა არის, რომ ამოსულია თუ არ არის ამოსული კბილი, აუცილებელია მოხდეს ექსტრაქცია პირველ რიგში და შემდეგ გაკეთდეს ბრეკეტები. სტომატოლოგიური კლინიკა ევროდენტი მდებარეობს გოში, სტალინის გამზირზე 48 ნომერში.